ეს მთავარ თემებს სტუმართან ერთად თინა ხიდაშელი უპასუხებს ჩვენს კითხვებს. აღნიშნავ საქართველოს თინამ, ძალიან დიდი მადლობა მოგწერით. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. ბოლო ინფორმაციით დაიწყოთ თქვენ აი ახლა ხან ცოტა ხნის წინ თქვენს საკუთარ Facebook გვერდზე წუხილი გამოთქვით ევროპის სახალხო პარტიის ესე ვთქვათ განცხადებასთან დაკავშირებით, სადაც იყო ნათქვამი, რომ რატიფიცირება და ეს ყველაფერი გარკვეულწილად მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებული იყო და ესეც სულისკვეთება იკითხებოდა მათ განცხადებაში. ქაბანთინა, შეიძლება დღევანდელი დღე პარტიული ბონუსების ჭრილში განვიხილოთ და ვინ უფრო მეტი სარგებელი მიიღო დღევანდელი ამ გადაწყვეტილებით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Სწორედ ეს არის ყველაზე მთავარი, ვინ მიიღო ყველაზე მეტი სარგებელი და ალბათ ყველაზე საუკეთესო იყო ის მიმართვა, რომელიც გავრცელდა საქართველოს მოქალაქეებისთვის კომისარი ჰანის მხრიდან. ეს არის ევროკომისიაში ის ადამიანი, რომელიც სამეზობლო პოლიტიკის ქვეყნების, ანუ არაწევრი ასოცირებული ქვეყნების თემებზე მუშაობს და მან ყველაზე სწორად, ალბათ ყველაზე ლაკონურად და გასაგებად თქვა, რომ ამ ხელშეკრულების მთავარი მოსარგებელი არის ქართველი ხალხი, რომელიც მიიღებს ბევრ სარგებელს. იქვე მან რამოდენიმე კონკრეტული უკვე შედეგიც დაასახელა, როდესაც მაგალითად საუბრობდა იმაზე, რომ 50%-ით გაიზარდა სექტემბრის შემდეგ იმპორტი ქართული პროდუქტის, მაგალითად იგივე მინერალური წყალი, და ისაუბრა ასევე ასოცირების ხელშეკრულების, განსაკუთრებით თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების სარგებელზე, რომელსაც საქართველოს მოსახლეობა მიიღებს. მთავარი მოსარგებელი, რა თქმა უნდა, არის საქართველო და მის ყოველი მოქალაქე, იმიტომ რომ ნებისმიერი ასეთი შეთანხმება ცივილიზებულ დემოკრატიულ სამყაროსთან კავშირის გამყარება, ბაზარზე ხელმისაწვდომობა, უვიზო მიმოსვლა, ეს სწორედ ის ბენეფიტებია, რომელთაც სარგებლობს მოსახლეობა იმ ქვეყნის, რომელსაც ეს ეხება. და ბუნებრივია, რომ ნამდვილად ეს ის შემთხვევაა, როდესაც ერთმანეთს უნდა მიულოცოთ ყველამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე, რომელიც იყო ერთგვარი დასასრული იმ პროცესის, რომელიც 2013 წელს ვილნიუსში დაიწყო პარაფირებით ამ ხელშეკრულების, შემდეგ იყო ხელმოწერა გახსოვთ ყველას, შემდეგ იყო საქართველოს პარლამენტში რატიფიკაცია და ბოლოს უკვე ევროპარლამენტში რატიფიკაცია. ჯერ კიდევ წინ არის ორ მხრივ ფორმატში ევროპული ევროკავშირის წევრი ქვეყნების ხრიდან რატიფიკაციები, თუმცა ეს უკვე ყველას ადმივდიდეს პატივისცემით, მაგრამ მაინც ტექნიკური საკითხია, იმიტომ რომ თავი იყო ევროპარლამენტში ამ დოკუმენტის რატიფიცირება. ამიტომ პრინციპში მეორე ხარისხოვანია უკვე ეს, მაგრამ ეს ერთ-ერთი სუბიექტია. კი, რა თქმა უნდა, ამიტომაც გავამახვილე მოყურადღება, ნამდვილად შოკის მომგვრელი იყო ის ფაქტი, რომ დღეს ამ ფონზე რატიფიკაციის შემდეგ, როდესაც რამოდენიმე განცხადება გავრცელდა სხვადასხვა როგორც პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან, ასევე სხვადასხვა თანამდებობის პირების მხრიდან, ვინც მეტნაკლებად დაკავშირებული არიან, იგივე ვახსენეთ უკვე კომისარ ჰანის მიმართვა, რომელიც იყო ქართველი ხალხისადმი მოლოცვა კეთილი სურვილებით სავსე და ასევე გარდასურვილებისა პრაქტიკული სიკეთეებით დატვირთული, რომელსაც მოსახლეობა მიიღებს. იყო განცხადება არა, მაგრამ უფრო მეტი ამ შემთხვევაში, რაც Facebook-ის საკუთარ გვერდზე გამოეხმაურა. აპატურაი ბოდიშხტილს დამავის გვარი აპატურაი, რომელმაც სულ ერთი ფრაზა თქვა: ყოჩახ საქართველო, გილოცავ საქართველო, და ეს არის განწყობა, რომელსაც დღეს ყველა საქართველოს მეგობრის განელოდები. იყო ჩემი ევროპელი თანაპარტიელების, ლიბერალების ძალიან კარგი განცხადება, სადაც მას თქვეს, რომ დიახ საქართველო ევროპაა. ესეთი განცხადება იყო და ამ დროს გავრცელდა იპიპის განცხადება, სადაც პირდაპირ შავი თეთრზე წერია, რომ ეს არ არის საქართველოს გამარჯობა, ეს არ არის. ისინი ხაზგასმით ამბობენ, რომ საქართველოს ხელისუფლებას არ უცხადებენ მხარდაჭერას და არ ულოცავენ ამას, და ასევე ხაზგასმით აცხადებენ, რომ ერთადერთი მიზეზი, რატოც მისცეს ხმა რატიფიკაციას, არის მიხეილ სააკაშვილი. ნუ აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო. მე არ ვეკუთვნი იმ ადამიანებს, რომლებიც ტრადიციულად ხშირად იპიპის მიმართ არის შურებენ ხოლმე ცნობილ ტერმინოლოგიას, მიუხედავად იმისა, ეს დამსახურებული აქვს დაუმსახურებელი, მაგრამ დღეს ჩემს მოთმინებასაც კი საზღვარი დაუსრულდა და ამით იყო გამოწვეული ჩემი ეს სტატუსი Facebook-ზე. აი მართლა დაუჯერებელი იყო ეს, რომ ხვალ ეთქვათ. ნუ კიდე შეიძლებოდა, რომ რაღაცა გამართლება მეპოვნა, მაგრამ სხდომიდან გამოსულები, როდესაც ასეთ განცხადებას აკეთებდნენ, ეს ნამდვილად სამართლიანობა და ნუ გაუკვირდება, ნუ რა ვის, თუ კი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან
მოისმენენ ხოლმე იმას, რასაც ხშირად ისმენენ. გასაგებია სხვათა შორის იპიპის მე მინიმუმ ველოდებოდი ქართული ხალხისთვის მოლოცვას მაინც, როგორც მინიმუმ. მაგრამ მათ მხოლოდ მიხეილ სააკაშვილს მიულოცეს. დღევანდელ საკითხთან დაკავშირებით არა, მაგრამ იპიპის ევროპის ახალხო პარტიის განწყობა აქ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით უკვე ცნობილია, მათ განსაკუთრებული პრეტენზიები აქვთ ყოფილი მაღალჩინოსნების საქმეებთან დაკავშირებით, რაც ასევე ბატონ მოლსკის მისი პოზიციები ცნობილია და ის იყო დღეს ამ განცხადების ავტორი, ძალიან სამწუხარო განცხადების. რაც ერთ-ერთი თემა, ასე არა, მაგრამ თემა რეზოლუციაშიც იყო ჩაწერილი. მე მაინტერესებს, რაც გამოყოფთით გარდა იმ საკითხისა, რეზოლუციაში რუსეთზე იყო საუბარი ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ასე შემდეგ, ამაზე არ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ყველა თანხდება საქართველოში, რომ სულისკვეთება მისაღებია და ისაც ჩაიწერა რეზოლუციაში არის ის, რასაც ითხოვს საქართველო. საუბრობ შიდა საკითხებთან დაკავშირებით, რაც გამოყოფთით და რა უნდა გაითვალისწინოს პირველ რიგში ხელისუფლება? ამში გიპასუხებ და არ ვარდებ თავს, რა თქმა უნდა, იცით თქვენ, რომ მე არ ვარდებ ხოლმე კითხოს თავს, უბრალოდ სხვა რამე მინდა ვთქვა, იმიტომ რომ როგორც წესი ჩვენს ოპონენტებს ჩვევიათ, მე ჟურნალისტებიც ამას აიტაცებენ ხოლმე და კადრს მიღმართება პირობითად, რომ ვთქვათ, ის უზარმაზარი სამუშაო, რომელსაც ხელისუფლება წევს ამა თუ იმ დოკუმენტთან მიმართებაში. არის რეზოლუციის ტექსტი, რომელიც დღეს ნახა, ან ხვალ ნახავს საქართველო და წაიკითხავს, მაგრამ ერთი რამე მინდა რომ ყველა მიცოდეს, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რამდენ გაუგებრობას და სიბინძურესაც მათ შორის მოვისმენთ ჩვენი ოპონენტებისგან ხელისუფლების ლანძღვეგინების ფორმატში, მაგრამ ის, რაზეც თქვენ საუბრობდით, რომ ყველა თანხდება და ყველა კმაყოფილია, რის ფასად დაუჯდა ეს საქართველოს ხელისუფლებას? ამ რეზოლუციის ტექსტში ათეულობით ცვლილება იყო ინიცირებული. მე შემიძლია, თუ კი ვინმე საინტერესებს, დღეს ეს უკვე, რა თქმა უნდა, პრობლემა აღარ არის. აღარ არის ის საიდუმლო დოკუმენტი, ის უკვე რატიფიცირებულია და დასრულებულია. შემიძლია ყველას ვაჩვენო, წავაკითხო ის დებულებები, რომელიც ცვლილების სახით იყო შეთავაზებული ჩვენი არამეგობარი, ჩვენ და მიმტრულად განწყობილი სახელმწიფოს ლობირებით, რომელთაც პრაქტიკულად განულებული იყო ყველაფერი, რაც კი მნიშვნელოვანია ასოცირების ხელშეკრულებაში. ვიზა ლიბერალიზაცია პრაქტიკულად ხდებოდა შეუძლებელი. იქ პირდაპირ შავი თეთრზე ეწერა, რომ გასულიყო ეს ცვლილებები, რომ ეს ხელშეკრულება არ მოქმედებს სამხრეთ ოსეთზე და აფხაზეთზე. გაცილებით უფრო ცუდი და მძიმე ტექსტებით ეწერა ეს, რომ საქართველომ უნდა დაიწყოს, რომ ეს ხელშეკრულება არ არის იმის გარანტია, რომ სავაჭრო ხელშეკრულება იმპლემენტაცია მოხდება, და უამრავი მსგავსი ცვლილებები იყო, ათეულობით კიდევ ერთხელ მოცვლილება იყო ინიცირებული. და მე მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ მაია ფანჯიკიძეს, დღეს თამარ ბერუჩაშვილს, იმიტომ რომ მაშინაც, როდესაც ის მინისტრის მოადგილე იყო, უზარმაზარი შრომა ჩადო მან ამ ხელშეკრულებაში. ის ცოცხალი ბატიანი არის საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების გზაზე წინა და დღევანდელ ხელისუფლებაში, ასევე ბუკა პეტრიაშვილს, დათო ბაქრაძეს, ყველა საქართველოს ელჩს, რა თქმა უნდა, ბრიუსელში, იმისათვის და იმ ადამიანებს, ვინც ამაში თავისი სული შეიტანა. ახლა ხელისუფლება ამ ძალისხმევას არ აკლებს ამ საკითხზე, რატო იგივე ძალისხმევა არ ყოფნის მაგალითად შიდა საკითხებთან დაკავშირებით, რომ ევროპარლამენტი არსებობს? ძალიან მნიშვნელოვანი შეშფოთების საფუძველი არსებობს თუ არა? არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, და არსებობს საკითხები, რომელიც საინტერესოა, ასევე მნიშვნელოვანია, მაგრამ ის არ არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. როდესაც შენ ხარ მყარად საკუთარ არგუმენტებში და როდესაც ზუსტად იცი, რომ ხვალდაზე ეგრო ანგარიში გაქვს ჩასაბარებელი, იგივე სამართლიანი სასამართლოს პრინციპი რამდენად არის დაცული ქვეყანაში, მართლმსაჯულების საერთაშორისო ადამიანის უფლებათა საერთაშორისო კონვენციებით აღიარებული პრინციპები რამდენად არის დაცული ქვეყანაში, რამდენად არის უზრუნველყოფილი, იგივე ვთქვათ, თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები და ასე შემდეგ, ვიცით, ჩვენ ეს სიაგრძელია. ქართულმა სახელმწიფომ ზუსტად იცის, რომ აქ მყარად არის, ამიტომ აქ რაიმე საბრძოლი განსაკუთრებული არ აქვს, იმიტომ როგორც როდესაც მოვა ანგარიშის ჩაბარების დრო, როდესაც საქართველოს ექნება მომენტი, როდესაც მაგალითად იგივე რიგი სამიტის წინ ჩვენ წარუდგებით უკვე მეორე ფაზის დასრულებით, ისევე როგორც პირველი ფაზის დასრულება შეგვიფაზეს უკიდურესად პოზიტიურად, ზუსტად ასეთი იქნება მეორეც. ამიტომ კი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია რეზოლუციაში რა იწერება, ამას მე არ ვაყენებ ეჭქვეშ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ კი შენ ზუსტად იცი და მყარად გახარ ორფეხზე და იცი, რომ ქვეყანა დემოკრატიული გზით მიყავს, მაშინ ის აღარ ხდება სასიცოცხლო მნიშვნელობის. ყველა დანარჩენი, რაზეც მე აქამდე ვსაუბრობდი, ის რომ რეზოლუციაში მოხვედრილიყო, ის იქნებოდა კატასტროფის ტოლფასი ჩვენთვის. პრაქტიკულად არავითარი მნიშვნელობა აღარ ექნებოდა ამ რატიფიკაციას, ხო, მე თანხმობთ. ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, მე კიდევ ერთხელ ამბობ, არ ვარიდებ კითხვებს თავს. ამ რეზოლუციაში, დიახ, არის შეშფოთება გამოხატული იმ ტრადიციული ტექსტებით, რაც ჩვენ ბოლო ორი წლის განმავლობაში გვესმის.
და ნუ არის. Და რა გავაკეთოთ ახლა ამის გამო მიხელ სააკაშვილი ან არ მინდა ახარ მინდა ამგვარებით საუბარი, ანგელოზები არ ხდებიან. Ამის გამო სანდრო გირგვლიანი აღარ ცოცხლდება და იმ ადამიანების პატიმრობა უკან არ ვლუნდება, რომლებიც მიხელ სააკაშვილმა გამოუშვა და რომელსაც სტრასბურგის სასამართლომ საკუთარი ვერდიქტი გამოიტანა. ამის გამო ბუტა რობაქიძის კვლავობის საქმე გაუყალბებელი აღარ ხდება. Იმიტომ რომ რეზოლუციებში ეს თირამი იწერება. Ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენი საშინაო დავალება რა არის? თქვენი კითხვა ეს იყო, ჩვენის უნდა გავაკეთოთ რომ მეტი ძალის ხმა უნდა მოვახმაროთ იმას, რომ დავარწმუნოთ. მათ შორის პროკურატურის რეფორმა, რომელზედაც დღეს საუბრობთ. საქართველოს მეგობრები, დავარწმუნოთ ორ რამეში. ერთი, მიმდინარე სასამართლო, ანუ ჯერ სასამართლოში არ მყოფი და პროკურატურაში გამოძიების ეტაპზე მყოფი. საქმეების სამართლიანობაში, სამართლებრივ არგუმენტაციაში, დასაბუთებულობაში, მტკიცებულებების საკმარისობაში, ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ზუსტად ისე, როგორც დღეს საქართველოს მომხსენებელმა ბძანა თავისი გამოსვლის დროს ის არის შტაბეჭდილების ქვეშ საქართველოს განხორციელებული ბოლო პერიოდში განხორციელებული სასამართლო რეფორმის შესახებ ზუსტად ასეთი შტაბეჭდილების ქვეშ ვამყოფოთ ყველა სხვა მიმართულებებით მათ შორის გამოძიების ამ ორი მთავარი ინსტიტუტის პროკურატურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმის მიმართულებით. პროკურატურას ძალიან მოკლედ უნდა მიპასუხოთ, იმიტომ რომ ჩვენ საერთოდ პრაქტიკულად ამოიწურა, ამიტომ თქვენ როგორ ხედავთ პროკურატურის მომავალს? როგორი უნდა იყოს ის ქვეყანაში? მე როგორ ხედავ ამას, ბევრი წლებია ვლაპარაკობ, ოღონდ ხარ რა თქმა უნდა ამაზე მე არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეს თემა დაიდო სადისკუსიო მაგიდაზე, ამაზე განცხადება რამოდენიმეჯერ გაკეთდა. დღეს უკვე ერთგვარად დაასრულა პრემიერმა განცხადებების ფაზა, ასე ვთქვათ. და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ჩემი მხრიდან არ იქნება თუ წესის აქციელი, ახლა რომ ვილაპარაკო რომელ მოდელს ვუჭარმე მხარს. ეს საუბრის, დიალოგის, იმ კომისიის მუშაობის შედეგად უნდა დადგინეს. მთავარი არ არის, ცალსახად შემიძლია გითხრათ, არავითარ მნიშვნელობა არ აქვს პროკურატურა დარჩება აღმასრულებელ ხელისუფლებაში, თუ გადავა მთლიანად სასამართლოში ინსტიტუციურად, იმიტომ რომ ორივე არსებობს დემოკრატიულ ქვეყნებში. ანუ პანაცეა, რომ აი ეს აუცილებლად დემოკრატიულია და ასეთი უფრო დემოკრატიულია, არ არის. თავარი არის, რომ ინსტიტუციური გარანტიები შექმნათ ჩვენ კანონმდებლობით ისეთი, რომელიც შეუძლებელს გახდეს არა მარტო იმას, რომ რეალურად ვინმე ჩაერიოს, ან პოლიტიკურად პოლიტიკური მოტივაციისთვის გამოიყენოს, ან შურის ძიებისთვის გამოიყენოს, არამედ ეჭვიც კი აღარ გაუჩდება არავის, ინსტიტუციურად იმდენად მყარი და გარანტირებული იქნება მის დამოუკიდებლობა. ეს არის თავი. სად იქნება მისი ადგილი? ეს ნამდვილად დისკუსიის შედეგი იქნება და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაზე უფრო ოპტიმალური შედეგს ვიპოვეთ, უბრალოდ ნახევარწლიანობას ვიტყვი, უბრალოდ არ მინდა პროკურატურის რეფორმა ვინმე განიხილოს ცალკე აღებულად. ეს არის ერთიანი სისტემის, საგამოძიებო სისტემის რეფორმაზე ვლაპარაკობთ ჩვენ, იმიტომ რომ მანამდე ლაპარაკი იყო და ეს პროცესი დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმაზე, დღეს საუბარია პროკურატურის რეფორმაზე და მთლიანი სისტემა უნდა დავინახოთ ერთიანად. კი ბატონო, გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ამის მიხედვით განისაზღვრება მისი როლი. ძალიან დიდი მადლობა, თინა ხიდაშელი პასუხობდა ჩვენს კითხვებს.